ნაციონალურ მოძრაობაში კვლავ არჩევნების გაყალბებაზე საუბრობენ. პარტიაში დღეს დარღვევების დასადასტურებლად რამდენიმე ვიდეო გაასაჯაროვეს. კონკრეტულად რომელ ოლქებთან დაკავშირებით აქვთ პრეტენზიები ოპოზიციაში და რა შეფასებები კეთდება მესამე სექტორში? თემაზე დღის განმავლობაში დიანა თურმანიძე მუშაობდა და დეტალებს ახლა ის პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. ვიდრე ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგის დეტალებზე ვისაუბრებთ, ამილა გეტყვით, რომ 72 ოლქის 56-ე საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ თანამდებობა დატოვა. განცხადებით უკვე მიმართა 79-ე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. საქმე ეხება ნაციონალური მოძრაობის მიერ დღეს გავრცელებულ ვიდეო რგოლებს. ეს არის ვიდეო მტკიცებულება, სადაც ლევან ვარშალომიძის განცხადებით ნათლად ჩანს, რომ ფარული კენჭისყრის პროცედურა ისე 56-ე უბანი და კარგად ხედავთ თუ როგორ უღებს ადამიანი ვიდეო და ფოტოკამერით, თუ როგორ აფიქსირებს ადამიანი განცხადებას. დაელოდოთ მოვლენებს, როც იქვე მოწვდება, კიდევ ერთხელ მოწვდება თუ რომელი შემოხაზა. შეიძლება ვერ გადაიღო კარგად. შეიძლება ვერ გადაიღო კარგად. დიახ, დღევანდელ ბრიფინგზე ასევე ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა კიდევ ერთი ვიდეო რგოლი, სადაც ფიქსირდება, რომ ერთი და იგივე ამომრჩეველი ორ უბანზე მიდის და ხმას აძლევს. ეს არის 91 და 92 უბანი. ლევან ვარშალომიძის განცხადებით ეს არის ერთ-ერთი ფაქტი, რომელიც ფაქტიურად ამყარებს მათ ვარაუდს, რომლის მიხედვითაც ისინი ფიქრობენ, რომ 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნები გაყალბების ფონზე მიმდინარეობდა და ხელისუფლებამ ყველანაირი მეთოდი გამოიყენა სწორედ ამ არჩევნების გასაყალბებლად. როდესაც ხელისუფლებამ გამოიყენა ყველა მეთოდი, აქ არ არის მარტო ერთი მეთოდი, ალბათ ჩვენი ვიდეოებიდან ჩანს, რომ არის გამოყენებული ტოტალურად ყველა მეთოდი. ამიტომ რა თქმა უნდა საფრთხე არის, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენაც ვემზადებით. პარტია არ არის პატარა და ჩვენ გვყავს ის აქტივი და ის მობილიზაცია, შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ის უბნები და დანარჩენი ყველა უბნები გავაძლიეროთ. ამიტომ 30-ში ჩვენ ვიქნებით საპროფესიო. ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ. აქ მიაჩნიათ, რომ უშუალოდ ამ ვიდეო რგოლში დანაშაულებრივი ნიშნები იკვეთება, თუმცა თავდაპირველად უნდა მოხდეს ამ ვიდეოს ავთენტურობის დადგენა იმისათვის, რომ დადგინდეს ნამდვილად არის თუ არა ეს ვიდეო რგოლი გადაღებული 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებზე, და იმ შემთხვევაში თუ კი ეს დამტკიცდება, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი გიორგი ხიმშიაშვილი მიიჩნევს, რომ პროკურატურამ საქმეზე გამოძიება უნდა დაიწყოს. აღწერილი ფაქტობრივი მოცემულობა შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და შეიძლება შეფასდეს, როგორც სისხლის სამართლის კოდექსის 174 მუხლით გათვალისწინებს დანაშაულის ქმედება, რომელიც ითვალისწინებს ფარულობის წესის დარღვევას. ფიქრობთ, ამ საფუძვლით უნდა დაიწყოს გამოძიება და გამოძიების ეტაპზე უნდა დადგინდეს ვიდეო სიუჟეტებს, ასე ვიდეო მასალის ავთენტურობა. ეს არის გამოძიების პირველი ეტაპი და რა თქმა უნდა მეორე ეტაპზე უნდა დადგინდეს რა განზრახვა და მიზანი და მოტივი ამოძრავებდათ ამ ადამიანებს, როდესაც ფარულობის წესის დარღვევას ისინი ახდენდნენ და დარღვევა ხდებოდა ასე საჯაროდ. პირველ რიგში უნდა იყოს რა თქმა უნდა დადგენილი ამ ვიდეოების ავთენტურობა, თუმცა ავთენტურობის დამდგენილი არ არის რა თქმა უნდა საარჩევნო ადმინისტრაცია, ვინაიდან ეს მისი კომპეტენციისა და უფლებამოსილების სფერო არ არის. თუმცა რამდენადაც მეცნობ ინფორმაციას, ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისიამ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით უკვე დაიწყო საქმის შესწავლა, თუ საჭირო იქნება კონკრეტული კომისიის თავმჯდომარეების მიმართ რა თქმა უნდა გამოყენებული იქნება დისციპლინარული საქმე. საქმესთან დაკავშირებით ჩვენ დღეს კომენტარი ვთხოვეთ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს, თუმცა მათ პარტიის მისამართის ჰქონდათ კითხვები. ისინი ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ნაციონალურ მოძრაობას ეს ვიდეო რგოლი გააჩნდა, რატომ არ წარმოადგინა და გაასაჯაროვა აქამდე, ან მტკიცებულების სახით საჩივარს თან რატო არ დაურთო. რაზეც ლევან ვარშალომიძის კომენტარი იყო ის, რომ ფაქტიურად ის
ისინი ღებულობენ ამ მასალას, ვიდეო მასალას ეტაპობრივად მხარდამჭერებისაგან და შესაბამისად ვერ მოხდა აქამდე ამ ვიდეო მტკიცებულებების გასაჯაროება, რაც შეეხება უშუალოდ ვარშალომიძის ბრალდებას, რომელიც ხელისუფლების მისამართით დღეს კიდევ ერთხელ გაისმა, რომ ხელისუფლებამ შეძლო გაეყალბებინა ეს არჩევნები, ამასთან დაკავშირებით კომენტარი არ გაკეთებულა ქართული ოცნების შტაბში.